ოზურგეთი საკრებულო იქცა რაღაცა ამერიკის კონგრესისა და სენატის რაღაც მაგვარ ორგანოთ. ესე იგი, ყველაფრისზე მიდის ლაპარაკი ამ ნაცების ხრიდან, გარდა იმისა, რომ ადგილი ხარ ოზურგეთის საკრებულოს არ აქვს ფუნქცია, რომ გლობალური პოლიტიკა იყოს ლაპარაკი. ხა გურულები კი ვარ ცოტა, ჩვენ პოლიტიკა კი გიყვარს კაცო და ხო და ყველა გურული გლეხი პოლიტიკაში გარკვეულია, რო ჩახვიდე ღრმა. ესე იგი, ამერიკის დოქტრინაზე და იაპონიის საგარეო პოლიტიკაზე შეიძლება ჩიბათელმა და დვაბზუელმა გლეხმა გელაპარაკოს, მაგრამ ბიჭო, ეხლა რა ვიცი, ხა საკრებულოს არ აქვს ეგ ფუნქცია, რომ ეხლა იქ სააკაშვილის რეფორმებზე და რაღაცა ნაცებზე არ იყოს საუბარი, მაგრამ ესეთი ხა ჩავიდა ეს სოფო ჯაფარიძე, ჯერ ბაზარ-ბაზარ დადიოდა იქ ხალხი, რა ვიცი, კიდეკბილების დაძრობას აპირებდა, ხალხს ეშინია უკვე, ესე იგი, რომ კიდე არ დაგვაძროს კბილებიო და ემალება, ხო და ესე იგი ჩავიდა ამ საკრებულოში და მოდი იგი აი ცირკი შაპიტო მოაწყვეს ამ ოზურგეთის საკრებულოში. გავსი მხდალობა, რასაც დღეს ვუყურებ, არასოდეს მინახავს. შემიძლია თამამად თქვა კითხვაზე, თუ რატო ჩაგრავენ თავიანთ მოქალაქეებს, ჩვენ მოქალაქეებს პოლიტიკური შეხედულებების გამო და რატომ ტოვებენ პროტესტის ნიშნად სხდომათა დარბას, პასუხი მივიღეთ. ეს კითხვა დაუსვით სოფო ჯაფარიძეს. გობზანდა ბატონი დავით, უნდა ბრიფინგის ჩატარება. თავისთან დარბაზი თავისუფალი იყო, მანამ შეეძლო ჩაეტარებინა და ნუ ეხა მასკარადი მოაწყო კიდე ერთხელ, ხო? ბორჩა და გათავდა, იცით, თელმა საქართველო მიცის მათი მოსაზრება და მათი შეხედულებები ზოგადად ქვეყანაზე და ფეიქ პარტიის. არც ერთი. ის მაქსიმართლეს გეუნე, არც ერთი. ამიტომ დავასრულე რა. როგორი ფეიქ პარტია ხართ? ისეთი ფეიქ ნიუსები გაქვთ რა და არ ვიცი რა, ეხლა რა უნდათ? იქ მიდის კიდე, არ მიდა ხა კიდე ვიღაცებზე რაღაცა თქვა, მე ჩემი მოგვარების მიმართ არ ვარ საერთოდ ისეთი რადიკალური და არასდროს არ ვიკადრებ რაღაცა ისეთი თქვა და ღმერთმა დამიფაროს და ყველა გამგები კარგად გაიგებს, მაგრამ ერთი რამეა, რომ აი ხა იქ რო ჩავიდა ეს სოფო ჯაფარიძე, რა უნდა და ხა მაინტერესებს ერთი ამით შეაშინებს და გურულებს, ხა მის ფიზიონომას რო დაინა, ფიზიონომას რო დაინახავდა ეს საკრებულოს ხემ დაეცემოდნენ, რომელი ხლა ეს ხალხარ შენ ხა ტოპ მოდელი რო იქ ხლა ხალხი გაგიჟებულიყო, რა უბედურება რა არის რა. ესე იგი, ეს ყავს ხლა ამას სააკაშვილს არავის არენდობა, ის ჩამოწერა ის, ესე იგი თავში ჩარტყმული ხაბეიშვილი გადამალულია, იმიტომ რომ სამარცხვინოდ იქცა ეს კაცი, თავში გუნდის წევრები დაშაყირებენ, ესე იგი გადამალული არის, ესე იგი სამარცხვინოდ და ეხლა ეს ჯაფარიძე გამოიყარა იმაზე.